თუ თქვენ ჯერაც მართვის მოწმობის გარეშე ხართ, თქვენ ნახევარში გამოცდის ჩაბარება განახლებული ბილეთებით მოგეწევთ. თეორიული გამოცდის საკითხების შინაარსი და ფორმაც იცვლება. მომსახურების სააგენტოში განმარტავენ, რომ ცვლილებების აუცილებლობა საგზაო მოძრაობის შესახებ ახალი კანონის ამოქმედებამ გამოიწვია. ახალი წესი 15 დეკემბრიდან ამოქმედდება, თუმცა მომსახურების სააგენტო კპირდებათ, რომ ცვლილება გამოცდას არ გაგირთულებთ. სოფო ოხანაშვილი გიჩვენებთ, როგორ იქნება განახლებული ბილეთები. Ამ ბილეთებით მართვის მოწმობის აღების მსურველებს თეორიული გამოცდის ჩაბარება 15 დეკემბრამდე შეუძლიათ. Თქვენ ნახევარში კი ჩასაბარებელი საკითხები ვიზუალურადაც და შინაარსობრივადაც შეიცვლება. ახალ ელექტრონულ ბილეთებს დაემატება სიტუაციის აღწერი ვიდეო რგოლები. გამოყენებული იქნება საქართველოს ავტომაგისტრალებისა და ქუჩების ფოტო და ვიდეო მასალა. ბილეთების მექანიკურად დამახსოვრების გამოსარიცხად ტესტის სწორი და არასწორი პასუხების ნუმერაციის გადაადგილებაც მოხდება. მომსახურების სააგენტოში ამბობენ, რომ ახალი ელექტრონული ბილეთები კანდიდატებს საკითხების აღქმას გაუადვილებს. ცვლილებების აუცილებლობას კი უწყებაში საგამოცდო ბილეთების საგზაო მოძრაობის შესახებ ახალი კანონის მოთხოვნებთან შესაბამისობაში მოყვანით ხსნიან. ის ბილეთები დღესდღეობით მიმდინარეობს გამოცდა შედგენილი იყო 2013 წლამდე მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. ვინაიდან 2013 წლის დეკემბერში შევიდა ძალაში ახალი კანონი და ეს კანონი დავალდებული იყო ევროკავშირის დირექტივიდან გამომდინარე, ჩვენ ვალდებული ვიყავით შეგვეცვალა და ახალი ბილეთების შემოგვეტანა. უცვლელი რჩება ფასი, პროცედურა და გამოცდის პრაქტიკული ნაწილიც. ისინი, ვინც წარმატებით ჩააბარებენ თეორიულ გამოცდას იმისთვის, რომ საბოლოოდ გახდნენ მართვის მოწმობის მფლობელები, მათ 15 დეკემბრიდან ისევე როგორც ახლა 7 ელემენტი უნდა ჩააბარონ. ავტოსკოლებში ჯერჯერობით თეორიას ძველი ბილეთებით ასწავლიან, თუმცა მათ პროგრამის შეცვლა უახლოეს მომავალში მოუწევთ. ძალიან ბევრ მოსწავლეს დაზეპირებული აქვს ბილეთები და აუცილებლად ჩვენ ვასწავლით დასაბუთებულად, როდესაც ისწავლის ჩვენი მოსწავლე, რა თქმა უნდა, არაფერი გაუჭირდება. ახალ ელექტრონულ ბილეთებს მომსახურების სააგენტო ვებგვერდზე უახლოეს დღეებში გამოაქვეყნებს.